Სკოლისა მოგესალმებით და გეტყვით რომ რაც არ ვიცი რა თქმა უნდა იმ კითხვებზე პასუხს ვერ გავცემ. ეხლა თუ ჩემი რაღაცა ვარაუდები გაინტერესებთ, ბუნებრივია ვარაუდები კი შეიძლება გამოვთქვა, მაგრამ მე ვფიქრობ რომ ეს არ იქნება არც არ საჭიროება და ვფიქრობ რომ ეს ვარაუდები ბევრად უფრო პროფესიონალური იქნება თქვენგან, ვიდრე ჩვენგან, ამიტომ ძალიან საინტერესო იქნება თქვენგან. ხო, ნუ რამდენად გამოადგება ეს საზოგადოებას, იმიტომ რომ ვარაუდი ისეთია რომ ან იქნება ესე და ან არ იქნება. ამიტომ შემიძლია ვილაპარაკო იმაზე, რომ ვთქვათ რა გვიწერია დებულებაში, რა უნდა განეხილა სინოდს და ეხლა ჩვენ ნახავთ რომ სინოდი დაწერს დასკვნას, ვთქვათ დღეს რაზე იმსჯელეს, რა გააკეთეს, რაღაცა ნაწილობრივ უკვე მღვდელმთავრება განაცხადეს, მაგრამ ნუ სინოდის ოქმი როდესაც გამოქვეყნდება, უფრო დაწვრილებით გვეცოდინება ამ შემთხვევაში დღეს რაზე მოახერხეს მსჯელობა, შეიძლება ვერ მივიდნენ რაღაც დასკვნამდე, მაგრამ ეს გაგრძელდება, სამუშაო პროცესია. ჩვენ ეხლა ვართ ისეთ მდგომარეობაში, მინდა გითხრათ ერთი რამ, რომ ეს სხვათა შორის ამაზე ყურადღება უნდა გაამახვილოთ თქვენ ჟურნალისტებმაც, რომ ჩვენთვის აბსოლუტურად უცხო მდგომარეობაა, იმიტომ რომ 59 წლის განმავლობაში ჩვენ საპატრიარქო არჩევნები არ გვქონია საქართველოში, მართავდა ამას ერთი ადამიანი და იყო პატრიარქის ტახტზე და შესაბამისად არ დაგვდგომია და არავინ არ ვართ მომსწრე. აი იმ წინა არჩევნების მომსწრე არის თითებზე ჩამოსათვლელი კაცი, რომელიც ესწრებოდა წინა არჩევნებს 1977 წლის 23 დეკემბერს გამართულ კრებაზე. შესაბამისად სურტავის მიტროპოლიტი მეუფე ვახტანგი, რომელიც ჩვენს ტელევიზიას ერთობოდა გუშინ პირდაპირ ეთერში და მაგრამ ესეც გასათვალისწინებელია, ჩემო ძვირფასო, რომ მაშინ აბსოლუტურად სხვა პერიოდი იყო, სხვა შეზღუდვები იყო, მაშინ ეკლესიის დებულება კი არა, ეკლესია კარგად გარეთ ვერც კი ჩნდებოდა, იმიტომ რომ მოგეხსენებათ კომუნისტური რეჟიმი და ეპოქა იყო და რაღაცნაირად ათეისტური მძვინვარებდა იდეოლოგია და სხვა სიტუაცია იყო აბსოლუტურად. დღეს რაღაცა უფრო მეტი გახსნილობა ამ 1995 წლის კრების დებულებით, თუნდაც იმიტომ რომ პატრიარქმა მერე მოახერხა გაფართოებული კრების შეკრება, აქედან უკვე ხელმძღვანელობთ. თუმცა კი იქაც კი რაღაცა დეტალები არის უკვე გასათვალისწინებელი, რომელიც უკვე დღევანდელ დღეს უნდა მოერგოს. იმიტომ რომ ეს არის წმინდა პროცედურული საკითხები. ჩვენ არ ვლაპარაკობთ რომ რაღაცა საეკლესიო ისენი გვაქვს შესაძლებელი რაღაცა საეკლესიო მოწყობა. არა, უბრალოდ წმინდა პროცედურული საკითხები, იმიტომ რომ სინოდი რომ თქვათ სამ კანდიდატამდე ჩამოიყვანს, თქვათ იქ კანდიდატი შეიძლება 4-იც იყოს და 5-იც, მაგრამ ხმათა უმრავლესობით თქვათ 3-ზე უნდა ჩამოვიდეს. ეს სამი კანდიდატი მერე უნდა გაფართოებულ კრებაზე წარმოადგინოს. ამ გაფართოებულ კრებას ეხაც რაღაც ესე იგი გარდა იმისა, რომ ადგილი სჭირდება და როგორც ვიცი უკვე დაადგინეს სამების საკათედრო ტაძარი, იქნება ეს ადგილი იქ, რამდენი კაცი ეპარქიიდან, რამდენი კაცი მცხეთა თბილისის სამღვდელოებიდან იქ ერის ადამიანებიც ესწრებიან ამ გაფართოებულ კრებას. ეს ყველაფერი ისეთი დეტალებია, რომელზედაც საკმაოდ ვრცელი მსჯელობა შეიძლება დასჭირდეს ადამიანს, იმიტომ რომ უნდა წარმოადგინოს დამამტკიცებელი საბუთი, რომ თქვათ ეს ამ გაფართოებულ კრებას რომ ესწრება, რატომ, რა მიზეზით, რა დამსახურებით. ეს ყველაფერი ძალიან მნიშვნელოვანია, შესაბამისად ნებისმიერი ეპარქია, რომელიც წარმოადგენს თავისი მონასტრის წინამძღვარს თუ ერის ადამიანს, რომელიც მოყავს ამ გაფართოებულ კრებაზე, მას ექნება დასასაბუთებელი ეს მოყავს და რატომ მოყავს. გაფართოებული კრება გასაგებია, ამაზე ხაზგასმული მანამდე არც იყო საუბარი, ან იქნებოდა, ან არ იქნებოდა, ან ცოტა გაფართოებული იქნებოდა. ეს ინფორმაციები მეტნაკლებად გამოდიოდა საპატრიარქოდან, მაგრამ რაც ღიად თქვეს, იყო დიპლომის საკითხი, უფრო სწორედ სავარაუდოდ ეს უნდა ყოფილიყო სასულიერო აკადემია სემინარიის დიპლომის ფლობის საკითხი და იყო ასაკის საკითხი, რომელზეც ვერ შეჯერდნენ 39 მღვდელმთავარი. შეიკრიბა იმისთვის, რომ 3 საკითხი განეხილა. აქედან 2 იყო მთავარი, რომელსაც კრიტერიუმები უნდა დადგენილიყო და აი ამ 2 მთავარზე ვერ შეჯერდნენ. ანუ რა ხდებოდა? რა შეიძლება მომხდარიყო სინოდის ხდომაზე ისეთი? შეიძლება ვერც მივიდნენ ამ თემამდე საერთოდ, იმიტომ რომ იქ მარტო ეს 3 თემა არ იყო, ძალიან ბევრი სხვა თემებიც იყო, მათ შორის რაღაცა თუნდაც ტექნიკური საკითხები, როგორ უნდა მოეწყოს იქ სამების საკათედრო ტაძარში ამ გაფართოებული კრების რაღაცა დასხდომა და დაცვის საკითხი, როგორ უნდა უზრუნველყონ ეს ყველაფერი, ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხებია და შესაბამისად შეიძლება ვერც კი მივიდნენ აქამდე და ამისთვის ვთქვი, რომ ეს არის სამუშაო პროცესი და შეიძლება ეს ხვალდაზეგ დაადგინონ, მაგრამ ხვალდაზეგ ასე სინოდის მოწვევის გარეშე?
არა, რა თქმა უნდა, კვლავ შეიძლება შეიკრიბონ სინოდის წევრები და იმსჯელონ ამ საკითხზე დღეს თუ თქვა მიიღეს, რა თქვა 24 აპრილს შეიკრიბებიან, როგორც ითქვა. იცით რა, მე მგონი რომ რაღაც არასწორად გაიგეთ თქვენ, იმიტომ რომ მეც ვისმენდი ახლა მეუფე ნიკოლოზის განცხადებას და თითქოს ესე ვერ 24 რაღაცა ესე ბეჭედ დასმული თარიღი არ უთქვამს 24-ში უნდა შევიკრიბოთო. ეს თქვა მამა ანდრია ჯაღმაიძემ, რომ 24 აპრილს შეიკრიბებიან. შემდეგი სინოდის ხდომა ჩატარდება 24 აპრილს, პირადად მოვისმინე რამდენიმე წუთის წინ მამა ანდრია ჯაღმაიძემ. შეიძლება მე არ მომისმენია ეს ინფორმაცია, მაგრამ ამას გადამწყვეტი მნიშვნელობა არ აქვს და რატომ გეტყვით? იმიტომ რომ ეს კრება ყველა შემთხვევაში შეიძლება კიდე არ იყოს, თქვა სამი კანდიდატის გამორჩევის კრება, არამედ იყოს კვლავ საპროცედურო რაღაცა წესების დამდგენი კრება, რომელიც დაადგენს თქვა ამ პროცედურულ საკითხებს და რაღაცა ნიუანსებს თუნდაც იმ დებულებაში, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია 95-ს. რა წერია ხა დღევანდელი მოცემულობა რა გვაქვს, მოდით ეს ვთქვათ და მე რა შეიძლება შეიცვალოს, ეს შეიძლება ვივარაუდოთ. დიახ. დღევანდელი მოცემულობით უნდა გქონდეს მას სასულიერო განათლება, ეს შეიძლება იყოს სემინარია, აკადემია და ეს შეიძლება იყოს ჩვეულებრივი უნივერსიტეტის, ოღონდ საღვთისმეტყველო ფაკულტეტი. ანუ ეს არ არის აუცილებელი მხოლოდ სასულიერო სემინარია, აკადემია იყოს. ჩვენს უნივერსიტეტსაც აქვს და ევროპის უამრავ უნივერსიტეტს გააჩნია საღვთისმეტყველო მიმართულების რაღაცა სწავლება და შეიძლება მას გქონდეს ესეთი დიპლომი და არა სემინარია, აკადემიის. ასე რომ ეს დამაკმაყოფილებელი იქნება, თუ კი მას აქვს საღვთისმეტყველო ნებისმიერი დიპლომი, ეს უნდა წარმოადგინოს მან თითოეულმა სინოდის წევრმა თავისი, ესე იგი ავტობიოგრაფია, დიპლომები, ესენი უნდა წარმოადგინონ და ამის მიხედვით, ესე იგი მოხდება, რომ ეს აკმაყოფილებს. მამაკახა, თუ რომელიმე მიტროპოლიტს ან მღვდელთმსახურს, მღვდელთმთავარს აქვს უფლება სინოდში მიიღოს გადაწყვეტილებები, მას რატომ არ აქვს უფლება იყოს კანდიდატი, თუნდაც იმ დიპლომით, რომელიც გააჩნია? იცით რა, ეს არის დებულების მიხედვით განსაზღვრული. ეხლა რაც შეეხება იმას, რომ თქვენ თუ იმას მეკითხებით, რომ როგორ გახდა მღვდელმთავარი და ვთქვათ, თუ არ ქონდა მღვდელმთავარი, რატო გახდა, ვთქვათ და რატო მიიღო ესეთი ხარისხები, იცით რა, ეკლესიაში ყოველთვის დებულებაში ეს არ წერია, ვთქვათ, რომ არ შეიძლებოდა, ვთქვათ, მისი კურთხევა. თუმცა კი ჩვენი პატრიარქი ბოლო წლების განმავლობაში ამას ძალიან დიდ ყურადღებას აქცევდა და როდესაც იყო რაღაცა ისეთი პერიოდი, რომ სასულიერო პირები ძალიან ჭირდა, შეიძლება ქონოდა მას საუნივერსიტეტო განათლება და რაღაცა კურსები გაევლო სასულიერო და თქვა ვლად ეკურთხებინა ადამიანი, ესეთი ძალიან ბევრი შემთხვევა ვიცით ჩვენ, მაგრამ როგორც კი რაღაცნაირად ეკლესია ცოტა მომძლავრდა, ფეხზე დადგა, შეიძლება ესე ითქვას, ამის შემდგომ პატრიარქი ყოველთვის ითხოვდა, რომ სემინარია და აკადემია დაემთავრებინათ ადამიანებს და ამის შემდგომ მომხდარიყო მათი წარდგინება. განსაკუთრებული გასაჭირი იყო, მინდა გითხრათ, რეგიონებში სასულიერო პირების მიმართ, იმიტომ რომ ეხლაც ძალიან ბევრი სოფელია, რომ შეიძლება ერთი მოძღვარი რამდენიმე სოფელში დადიოდეს და ატარებდეს წირვას, გამომდინარე იქიდან, რომ არ ყოფნის კადრები. შესაბამისად, შეიძლებოდა ხელდასხმა მომხდარიყო კარგად დიდი დაკვირვების შედეგად, რომ მიხვდებოდნენ, რომ ადამიანი არის უაღრესად წესიერი, პატიოსანი, გამორჩეული თავისი, ესე იგი, მსახურების სიყვარულით და ხალხის მსახურებით და აქედან გამომდინარე შეიძლება არ ქონოდა მას, თქვა, საღვთისმეტყველო რაღაცა უმაღლესი განათლება, მაგრამ რაღაც გარკვეულ კურსებს გაატარებდნენ და ამის შემდგომ ხდებოდა მათი კურთხევა. ასე რომ შეიძლება ასეთ ვითარებაში მოხდა ვიღაცების ხელდასხმა, ეს შეიძლება დიაკვნად, მღვდლად თუ მღვდელმთავრად, მაგრამ ეხლა როდესაც საპატრიარქო კანდიდატის შესახებ არის ლაპარაკი, ჩვენ ბუნებრივია ვუყურებთ იმ დებულებას. დებულების მიხედვით ასეა, თორე გამონაკლისი მომხდარა და გამონაკლისები დაუშვია ეკლესიას, ამას ჩვენ რაღაცა გარკვეული იკონომიას ვუწოდებთ, იკონომია ესეთი ტერმინი არსებობს, როდესაც მოცემული კანონი შეიძლება ეკლესიამ შეცვალოს კანონი კი არა, უпростоრად დაუშვას გამონაკლისი იმ გარდაუვალი აუცილებლობის გამო. აი ესეთი გახლავთ ეს ამ ტერმინის მამაკახა, მამა ანდრია ჯაღმაიძის მიერ გაკეთებულ განცხადებას წაგიკითხავთ ციტატებით, რომ თქვენთვისაც უფრო ადვილი იყოს პასუხისგაცემა. განათლების თემასთან დაკავშირებით განსაკუთრებული მსჯელობა არ ყოფილა, თუმცა მინიმუმ სასულიერო სემინარია რჩება მოთხოვნად, რაც შეეხება ასაკს, ასაკის შესახებ გადაწყვეტილება დღეს არ მიღებულა. ამის შესახებ
განაცხადა მამა ანდრია ჯაღმაიძე მას შემდეგ რაც ჟურნალისტების წინაშე გამოვიდა დღევანდელ სხდომაზე მაღალი იერარქიის სასულიერო პირებმა მხოლოდ საორგანიზაციო საკითხები განიხილეს, რომელიც ახალი პატრიარქის არჩევის პროცედურებთან იქნება დაკავშირებული, როგორც თავდაპირველადვე განვაცხადა. თქვა მან, სინოდის დღევანდელ სხდომაზე მოხდებოდა საორგანიზაციო საკითხების განხილვა, სინოდის შემდგომი სხდომისთვის და გაფართოებული კრების გასამართად განისაზღვრა გარკვეული პროცედურები, მათ შორის ჩამოყალიბდა 3 კომისია. ეს იქნება სამანდატო, ხმისდამთვლელი და სარედაქციო. განისაზღვრება ამ კომისიაში შემავალი წევრების საკითხი, ვიცით რომ გაფართოებული სხდომა გაიმართება სამების ტაძარში, სინოდის შემდგომი სხდომა გაიმართება 24 აპრილს და ეს თემები განვიხილეთ. ანუ 24 აპრილამდე არის გეგმება სინოდის შეკრება. რისი მანიშნებელია? ეს საკმაოდ დიდი დრო არის დაახლოებით 11 დღე. გაუცხადებიათ უკვე ფაქტურად 21 დღე. 23 კვირა სჭირდება სინოდს იმისთვის, რომ ასაკის და დიპლომის საკითხზე ჩამოყალიბდნენ ეს კრიტერიუმები უნდა გახსნან თუ ეს შეზღუდვები დატოვონ. ეს 3 კვირას ეხლა თქვენ უნდა გამოვაკლოთ 2 კვირა და რატომ მოგახსენებთ? იმიტომ რომ ორშაბათიდან იწყება მძიმე კვირა, ნების კვირა, სადაც ყველა მღვდელმთავარი და ყველა მღვდელმსახური დაკავებულია დილიდან შუაღამემდე ტაძარში მსახურებას. ამის შემდგომ არის აღდგომა და ბრწყინვალე შვიდეული, კვლავ მსახურებებშია ჩართული ეკლესია, იმიტომ რომ ყოველი დღე აღდგომის სწორი დღე გახლავთ და შესაბამისად დაწყებული, ესე იგი, ჩვენ გვაქვს აი დიდი ორშაბათიდან დაწყებული, სანამ აღდგომის სწორი დღე არ დადგება, ეს გახლავთ 19 აპრილი, 19 აპრილამდე ფაქტიურად ყველა მღვდელმსახური არის მსახურებაზე, შესაბამისად სინოდის შეკრება რომ მოვითხოვოთ, მათ უნდა ვაიძულოთ ადამიანები რომ მიატოვონ ღვთისმსახურება და ჩამოვიდნენ სინოდის ხდომას. ამიტომ ეს დრო უნდა გამოვაკლოთ. რჩება ის 1 კვირა, სადაც ისინი წინასწარ გაივლიან ამ საკითხებს, შეთანხმდებიან და უკვე სინოდზე 24-ში რადგან მამა ანდრიამ ესე თქვა, მას ზუსტი ინფორმაცია ექნება ბუნებრივია, 24-ში უკვე ეს საკითხები დაზუსტებით იგივე განათლების საკითხთან თქვათ, გამონაკლისი უნდა დაეშვას თუ არ დაეშვას, იგივე ასაკთან მიმართებაში გამონაკლისი უნდა დაეშვას თუ არ დაეშვას, 24-ში ამ საკითხზე იმსჯელებენ და გადაწყვეტილებას მიიღებენ. ყველა შემთხვევაში ჩემი მოსაზრება ასეთია, რომ 40-მდე კანდიდატების საკითხს არ განიხილავენ. და რადგანაც 25-ში გახლავთ უკვე მე-40 დღე, ეს შეკრება 24-ში სწორედ იმიტომ ხდება, რომ დაიგეგმოს აუცილებლად უნდა 40-ის ღვთისმსახურების საკითხებიც, ანუ ორი საკითხი უკვე 40-ია, 25 აპრილს უკვე 40-ია პატრიარქილია. ამას მოგახსენებთ, 24-ში სინოდი რომ შედგება, იმსჯელებს ამ საკითხებზეც თქვათ, რაღაცა გამონაკლისები მოხდება თუ არა ასაკთან და განათლებასთან მიმართებაში და კიდე სხვა პროცედურულ საკითხებს განიხილავენ, ამავდროულად დაიგეგმება 40-ის აღნიშვნის საკითხი, წირვა როგორ უნდა შესრულდეს, სად უნდა შესრულდეს, როგორ პანაშვიდი გაიმართოს, ესეც აუცილებლად სინოდზე გადაწყდება. ამიტომ ხომ არ მიგაჩნიათ, რომ დღეს გვიანობამდე მუშაობა უფრო უპრიანი იქნებოდა, ვიდრე ამ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხების სამომავლოდ გადადება, მით უმეტეს დიდმარხვის პერიოდში ვართ, აღდგომა გვაქვს წინ, პატრიარქის 40-ია მოსალოდნელი და ამ ორი საკითხის შეთანხმება თითქოს არც ისე რთული უნდა ყოფილიყო დღეს. მით უმეტეს რომ ამ საკითხების შესათანხმებლად შეიკრიბა 39 მღვდელმსახური. გასაგებია რომ შეიკრიბა, მაგრამ 5 საათი რომ მუშაობდნენ ადამიანები ამ საკითხებამდე შეიძლება ვერც კი მივიდნენ და ამიტომ ეხლა არ გაუშვა ადამიანები სახლში და აიძულო, ესე იგი რომ გინდა თუ არა დღესვე მიიღეთ გადაწყვეტილება, მე ვფიქრობ რომ არ არის სწორი და არც ისეთი რაღაცა გამოთქმა რომ არისო თავზე ცეცხლი გვეკიდება, არ არის ეს მდგომარეობა ნამდვილად, იმიტომ რომ ეს შეიძლება 24 აპრილს ძალიან მარტივად იქნას მიღებული გადაწყვეტილება, რომ ამ გამონაკლისს ან ვუშვებთ, ან არ ვუშვებთ, იმიტომ რომ წინასწარ ეს სინოდის წევრები ერთმანეთს დაუგზავნიან ამ საკითხებს, ისინი იფიქრებენ, ილოცებენ ახლა ამ პერიოდში და რა თქმა უნდა პასუხსაც დადებენ 24-ისთვის. შესაბამისად, ეს ჩემი მოსაზრება არის უკვე რომ 40 როცა ჩაივლის, აი მე იქნება კიდე ერთდღიანი შეკრება ალბათ, სადაც 3 კანდიდატი დასახელდება, ამ 3 კანდიდატამდე უფრო სწორად დასახელდება ეს კომისიის წევრები, რომელთაც უფლება არ აქვთ, რომ პარალელურად კანდიდატები იყვნენ საპატრიარქო ტახტისა, შესაბამისად დასახელდებიან ამ კომისიის წევრები, შეიქმნება ეს კომისიები იმუშავებენ უკვე რომ 3 კანდიდატი დასახელდეს და უკვე დაანონსებული იქნება გაფართოებული კრების თარიღი, სადაც უკვე გაფართოებულ კრებაზე იქნება საჯაროდ მიღებული გადაწყვეტილება.